აბა, ისე ჩადღივით გისმენ. ჩემ კახეთს დაუბრუნდები. ძალიან კარგია, მე მომწონს. არის ერთი ხანშესული ადამიანი და ყავს ორი ვაჟკაცი, ორი ბიჭი. ძალიან უფრო ბიჭები ყავს რა, ხან ერთ ფერმა აუშენა საქონლის რო საქონელი უყიდა, ვერ გაამრავლა ვერც საქონელი, იქ ცხრები უყიდა ვერც ცხრები ვერ გაამრავლა, იქ ღორები უყიდა ვერც გაამრავლა ვერც ღორები ვერ გაამრავლა და მაგრამ მამა კი ხელს უწყობს, მაგრამ ეს ძალიან უფხვები არიან ეს შვილები რა. და ერთი დღეც არის და ამ კაც ჩამოვიდნენ თბილისიდან ძმაკაცები, თავის ტოლები. ხო და ეხლა აბა წავიდა იქ მწვადაობა, იქ ისა ხაშლამა რაღაცა და როგორც ხდება. როგორც ხდება ხოლმე კახეთში, სოფელში ერთი ორ მეზობელს უნდა და დაუძახო რა, აი სტუმრები მომივიდნენ და გადმოდი ჩემთან. ხო და ეს შუა კეიფი აბა პროცესი არის და ღვინო გათავდება დოქში. მაგას ბიჭები ციკას ხედან ამ კაცის ეს უფხოები. ხო და იქას ხედან და ვითომაც არაფერი რა, ჩოლების სვავენ, ჭამენ ისინი და ეხა ეს მამამისმა არ შეიმჩნია სახეზე. თვითონ ადგა, წავიდა ჩამოასხა დოხში ღვინო და მოიტანა და დადგა. და დადგა ეს ერთ-ერთი მე მეზობელი, ვინც ყავს მოპატიჟებული და ეს ეუბნება ამ კაცს რომ მაინც ერთ რაღაცას გეტყვი და გამეცი პასუხიო. აი მე ერთი აი ეს როგორ გააკეთე.